მე სულ მეკითხებიან, აი ჟურნალისტები რომ მოდიან, შენ რა მანქანა გყავს? გამიგე? და ჩვენს აქ ვეჯიბრებით ერთი პირველი პირები, ვინც ავართ კომპანიის დამფუძნებლები, ვინც ავტომობილს ყიდის, აი ვის ყავს თბილისში ყველაზე მაგარი ავტომობილი, ხო? ახლა ეს ფეხბურთელები როგორ იქნებიან? ჩვენ აქ ვეჯიბრებით ერთმანეთს. ფეხბურთელებიც ესენი არიან, ესეთები არიან. აი რა უნდა ყავდეთ ახლა ამათ ავტომობილები, ხო? აი მესის რა უნდა ყავდეს? მესის რა უნდა ყავდეს ახლა? ყველანაირი მანქანა ყავს, მაგრამ მაინც ლამბორჯინია, ხო? აჰა. რა თქმა უნდა. კი ბატონო. და აი ეს ფეხბურთელების ეს მაინც არის ლამბორჯინი, სპეცშეკოთა. ანუ კრიშტიანუსაც ეგ უნდა ყავდეს? ყავთ. ყველა ერთმანეთის, აი როგორა, ყველა ერთმანეთის ჯინაზე ყიდულობს. აჰა. შეიძლება საერთოდ წელიწადში ერთჯერაც არ დაждდეს, მაგრამ მაინც ყიდულობს და ყავთ. აი კოლომუანის რა უნდა ყავდეს? მას უნდა ყავდეს ვილისი. იმიტომ რომ გვარი აქვს ისეთი, გვარი. კოლომუანი ვილისით მანახა, ძალიან მაგარი იქნება. ნუ ეხა მბაპეც ლამბორჯინში გადის, ხო? კი ბატონო. ხვიჩა? ახლა ხვიჩა კვარაცხელია. კიდე გეუბნები, რომ მე ყველა სპორტსმენს ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ხვიჩა კვარაცხელია თვითონ ისეთი მოგზალებული კაცია. კი, გეთანხმები. აი ეს ისეთი ახალგაზრდაა, რომ მისთვის ახლა როგორ არ უნდა კარგი ავტომობილი და ყავს კიდე რა პრობლემა აქვს. რატომაც არ უნდა ყავდეს? კი, რა თქმა უნდა. თუ ახლა კვარაცხელიას არ ეყოლება, აბა ვის უნდა ყავდეს, ხო და? აბსოლუტურად გეთანხმები. რა თქმა უნდა, ჩვენს ყველამ ხელი უნდა შეუწყოთ და უნდა მივცეთ იმის სტიმული, რომ ავტომობილიც კარგი ყავდეს და ვაქოთ და ვადიდოთ. ახლა რატო? აი იმ დღეს რო გეუბნები დილით, ხო, რომ დამიარგეს ყაზახისტანიდან. მარტო იქიდან კი არ დაურეკიათ. სანამ სამსახურში მივედი, 10 კაცმა დამირეკა ნახევარი მსოფლიოდან. მეტი რა არის მითხარი? აი მეტი რა არის ხო სახელი? აი ეს ბიჭები ყველა სპორტსმენები უფრო მეტი დაფასებული უნდა იყოს. ახლა მე ხო გითხარით სადაც ვიყავით, თორე ყველა ბიჭებს მართლა რეალურად ყველაზე სერიოზული საჩუქარი ხდება, მაგრამ ახლა ჩვენ არ ვართ ისეთი მდიდრები, რომ ავტომობილები დავარიგოთ. რა თქმა უნდა, მესმის. მაგრამ სამომავლო თუ იქნება საშუალება, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი მექნება, რომ ხვიჩა კვარაცხელიას ყავდეს ყველაზე საუკეთესო ავტომობილი. მე თანახავარ, რომ თვითფრინავიც ყავდეს. რა თქმა უნდა, უნდა. მამარდასაც ყავდეს. მამარდასაც ყავდეს. მიქაუტაძესაც ყავდეს, ბუდუსაც ყავდეს, სულ ყველას ყავდეს თვითფრინავი თითო კიტეიშვილსაც. რატო არ უნდა ყავდეს? რატო არ უნდა ყავდეს? სპორტი ყველა ერთმანეთზე უკეთესია, მაგრამ ჯუდოისტებს ყავდეს. რა თქმა უნდა. ძალოსნებს, მოჭიდავეებს, სულ ყველას უნდა ყავდეს.